ბატონო თინგის ტრადიციულად ჩვენ ესე ვიწყებთ. როგორ მოხვედით პოლიტიკაში? დიდად არასოდეს ვიყავი დაინტერესებული პოლიტიკით. მაგრამ აი მოვლენები, რომლებიც განვითარდა აფხაზეთში 99 წელს. იქ ბოვაბეკოს პრელობა უნივერსიტეტის დარბევის მცდელობა, ყველაზე რაღაცი მოქმედა და სამსახურში ვიყავი, კონსერვატორიაში მუშაობდი მე მაშინ. როდესაც ილია ჭავჭავაძის საზოგადოების თავოსნობით საკმაო რაოდენობის ხალხი წამოვიდა რუსთაველზე, ჩვენთან გრიბოედოვის ქუჩაზე ამოიარეს რაღაც. და აი მაშინ გავერიე იმ სიტუაციაში პარლამენტის შენობის წინ დასხდნენ ესეთი რაღაც ლოზუნგები იყო, ნუ ჩემთვის მართალია ცოტა მეხამუშებოდა, ანტიაფხაზური ლოზუნგები იყო. ცოტა ხანში შემოუერთდნენ ამ აქციას სხვა ეროვნული მოძრაობის წარმომადგენლები, მათ შორის ია ჩანტურია, ირაკლი წერეთელი და ცოტა მოგვიანებით კიდე მოვიდნენ ბატონი მერაბი და ბატონი ზვიანი. რაღაც თათბირი ჩაატარეს იქ, მე არ შევსწრები ვარ, მაგრამ ლოზუნგები შეიცვალა. ლოზუნგები გახდა უკვე საბჭოთა კავშირის საწინააღმდეგო და არაუფხაზური საწინააღმდეგო. Ну амас ვიცით რაც მოყვა მე 9 აპრილი. 9 აპრილის მერე უკვე როგორც სულკად ყველა ალბათ უმრავლესობა საქართველოს სადღაცა ერთიანდებოდა. კონსერვატორიაში წრება ჩატარდა და რატომღაც მე ამირჩიეს ეს თქვა ლიდერად და ჩვენ შევედით სახალხო ფრონტში. სახალხო ფრონტის რიგებში თანამოაზრეები შევიკრიბეთ საკმაო რაოდენობის და ჩამოვაყალიბეთ ფრაქცია სახალხო ფრონტში, ეროვნული ლიბერალური კავშირი. მეორე ხრილობაზე ჩვენთვის მიუღებელი იყო ერთი რამ სახალხო ფრონტის შიგნით. გამოდიოდნენ სცენაზე ადამიანები და ვესაუბრებოდნენ პოლიტიკაზე, როგორც საკუთარი პროფესიის წარმომადგენლები. მაგალითად რეჟისტორი, მწერალი, ისტორიკოსი ცნობილი და პოლიტიკაზე ვესაუბრებოდნენ, არამბობდნენ რომელი პარტიის წევრია. ძალიან ბევრი იყო აქედან კომუნისტური პარტიის წევრი და მათ შორის ცეკას წევრებიც. მეორე ხელმოსავლზე ჩვენი ორგანიზაციის სახელით მე მოთხოვეს მეთქვა ეს მოთხოვნას ავით, რომ არა ვარ წინააღმდეგი, იმიტომ რომ იყვნენ კი ბატონო მოძრაობაში, მაგრამ ყველა მთქვას რომელი პარტიის წევრია, როდესაც გამოდის. იმისათვის რომ გასაგები იყოს ადამიანებისთვის რა ვინდა. შემდეგ მოკლედ ეს არმიიღეს საპირველია, ეს მიუღებლად ჩათვალეს. ცოტა ხნის შემდეგ გამოჩნდა მრგვალი მაგიდის პროგრამა. ჩვენ კავშირში ვისაუბრეთ და გამოვედით სახალხო ფრონტიდან და მივედით თხოვეთ მრგვალ მაგიდას ჩვენი მიღება, ოღონ ერთი პირობით. ასე ვთქვათ, მე გასაგები იყო ჩვენთვის, რომ ეს რაღაც საარჩევნო ბლოკი დგებოდა. ოღონ ერთი პირობით, რომ ჩვენ არანაირი დეპუტატობა არ გვინდა. ჩვენ მხოლოდ არჩევნებში დაგეხმარებით. აი ასეთნაირად ჩავერთე. ანუ შექმენით პოლიტიკური პარტია, რომელსაც არ უნდოდა პოლიტიკაში ჩართულიყო. არა, პარტია არა, ჩვენი იყო კავშირი იყო. აი პარტია არ იყო ჩვენს. ეს იყო კავშირი, თანამოაზრეთა კავშირი იყო, რაღაც პრინციპებზე დაფუძნებული. და აი ეს მოთხოვნა იყო, რომ ჩვენ არ გვინდა არანაირი დეპუტატობა, არაფერი არ გვინდა, მხოლოდ დაგეხმარებით არჩევნებში. ნუ შემდეგ აი სანამ ეს ყველაფერი დალაგდებოდა ცოტა კარგად, დაინიშნა არჩევნები მარტის 90 წლის მარტის არჩევნები, რომელიც არანაირად არ სადაგებოდა იმ მოთხოვნებს, რომელიც ამ დროს უკვე იყო საქართველოში. ეცნაური რამ ხდებოდა, იცით, ერთ-ერთ ამ არჩევნების დროს შეხვედრებს, როდესაც ახალი კანდიდატები, ერთ-ერთი კანდიდატის შეხვედრას დავესა. იყო კომუნისტური პარტიის წევრი და სახალხო ფრონტის წევრიც იყო. და როდესაც ესაუბრებოდა ხალხს, მე უბრალოდ კითხვა დავუშვა. ბატონო, არ მინდა ახლა სახელი და გვარის
საკმაოდ ცნობილი პიროვნება იყო. თქვენ ხართ კომუნისტური პარტიის წევრი. წესდებაში გიწერით, რომ არის ეს ერთიანი საბჭოთა კავშირის სახალხო ფრონტის წესდებაში წერია, რომ იბრძვით დამოუკიდებლობისათვის. აი ეს ორი ერთად, როგორ ახლა იქ რო წერიაო, ყველაფერს ვარ ვასრულებთ, აი ასეთი პასუხი. ესეთ აი ეს ასეთი განსხვავება იყო და ამიტომაც ჩვენ მაშინ ბოიკოტი გამოაცხადეთ მომარჩენებისთვის და შემდეგ ეროვნული მოძრაობის აქტიური ზეწოლით უზე უმაღლესმა საბჭომ მიიღო დადგენილება საქართველოს ოკუპაციის და ანექსიის შესახებ. ანუ პრაქტიკულად თავისი თავი გამოაცხადა უკანონოდ. აი ამ პროცესებში როგორ იყავით ჩართული? მე ძალიან უცნაური ამბავი იყო თავისთავად, როდესაც ეს ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის უმაღლესი საბჭოა, ну, საქართველოსი, მაგრამ საბჭოთა კავშირის პირობებში მთლიანად კომუნისტებით დაკომპლექტებული და ღებულობს ასეთ გადაწყვეტილებას. აი ძალიან დიდი მოძრაობა იყო, ეროვნული მოძრაობა. ამ 9 აპრილის მერე ეს უბრალოდ აზვირთებული ხალხი დაოკებას ვერ ახერხებდა საკუთრად. ამით უფრო აი დარბევის შემდეგ ესენი უკვე აღარ დედავდნენ დარბევას. ამ ზეწოლის შედეგად, აი ამ დიდი ზეწოლის შედეგად მიიღეს ეს დადგენილება. ამის შემდეგ მე ძალიან პასიურად ვიყავი ამ შემთხვევაში. ესე ვთქვათ, ბატონ ზვიადი, მერაბი, გია ჭანტურია, ირაკლი წერეთელი, დასის წევრები აქ მონაწილეობდნენ უკვე საარჩევნო კანონის მიღების. შეიქმნა ახალი საარჩევნო კანონი, რეგისტრაციას ატარებდა ახლად შექმნილი ცენტრალური საარჩევნო კომისია, რომელიც შექმნილი იყო ყველა პარტიის პარიტეტულ საწყისებზე. ყველა პარტიას თავისი წარმომადგენელი ჰყავდა. და რეგისტრაცია პარტიების ხდებოდა აი ამ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. თუმცა ამ დროს სამწუხაროდ აი ეროვნული მოძრაობის ნაწილმა ამ არჩევნებზე თქვა უარი. ისევ საბჭოთა არჩევნებიაო, ასე ჩათვალეს. Ну, საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში ვიყავი, მაგრამ ძირითადი მომენტები უკვე გათვალისწინებული იყო. უმაგლესმა საბჭომ უფროსოვედ მიიღო, რომ ის არის ზოგადად ოკუპანტის წარმომადგენელი და შეიქმნა ამ ხელისუფლების გარეთ საარჩევნო კომისია, რომელშიც მონაწილეობდნენ, ესე ვთქვათ, რეგისტრაციას გადიოდნენ ის პარტიები, რომლებსაც უნდა არჩევნებში მონაწილეობა. ეს კიდევ ერთი დამადასტურებელია იმისა, რომ ამ ფრთას არანაირი დაპირისპირება არ არის თანამედროვე და უმშვიდობიანი კანონიერი გზით დამოუკიდებლობის მოპოვება. სახელმწიფო ვინ იყო ის, ვინც ვარ ითქვა არჩევნებზე? ვარ ითქვა ეროვნულ დემოკრატიულმა პარტიამ, გიორგი წერეთელის პარტიამ, ინტელიგენციის ნაწილმა, თვითონ პარტია, რასობრივი ჯაბაიოსელიანმა და შემდეგ დაიწყო აი ამ საარჩევნო ეს წინა საარჩევნო პერიოდი, ჩვენ მემზადებოდით. ძალიან დღევანდელ იმას რომ გადავხედავ წინა საარჩევნო პლაკატებს და იმას, ჩემი ის ნახე ამას წინა, ასეთ პატარა ფურცელზე ხელით ნაბეჭდი, ან პატარა ფურცელი, რომელსაც უგდებდით საფოსტო ყუთებში. სააგიტაციო ფურცელი ასე. ის არის, აი ესეთ პატარა ფურცელი იყო. ხო, არა, მე ეს გადავახტიოთ. არა, ძალიან საინტერესოა, ჩვენ ესეთი ისინიც გვაინტერესებს. არა, ხო, მაგრამ მე გადავახტე ამას, მე უნდა მისულიყავდა. მიდიოდა დიდი მოლაპარაკება ბატონ ზვიადს და ბატონ აკაკი ბაქრაძეს შორის, რომ ერთობლივი სია წარმოედგინათ საარჩევნო კომისიაში. თან ასეთი ის იყო კანონში, რომ თუ აი რა სამი დღით ადრე სიას არ წააგენ მთლიანად 250 კაციანს, შენ საერთოდ მოიხსნები. სამი დღით ადრე იქ სხვა შორის შეთავაზებები იყო, ბატონი ზვიადი ბეუბნებოდა, რომ პირველ ნომრად ბატონო ბაკო თქვენ იყავით. თქვენდათ მე საერთოდ არ ვიკენჩს. ეგრე სხვა შორის გვალი მაგიდის ხტომაზე თქვა. მე არ მინდა არმე არ ვიყრი, მე გარეთან დაგეხმარებით. მაგრამ ნუ ხოლმეს ძალიან თქვენ ისე. სამი დღით ადრე ბატონო ბაკო მუთხრა უარი და ჩვენ
ასე ვთქვათ, ქონდა მხოლოდ 125 კაცის სია. ეს სამ დღეში ჩვენ უნდა 125 კაცი დავემატებით. ასე მოვხვდი მე ამ სიაში. და სიაში ვიყავ მე 175-ე თუ რაღაც. ჩვენი ორგანიზაციიდან 12 ადამიანი წარდგენილი, მათ შორის ბედია თუშმანიშვილი, ვიქტორ დომოხოვსკი, გოგი გულბანი, ნიკო ხაჭაპურიძე, ნანა გაბაშვილი. და რამდენი მოხვდით უზენაეს საბჭოში 12-დან? 12. 12-ვე შეხვდით პარლამენტში. ძირითადად ჩვენ მაინც მაჟორიტარებად. და მე საერთოდ ასეთი ის იყო, რომ აი არ გვყავს ადამიანი აი ისნის რაიონში, ავლაბურში. მე იქ დაბადებული ვარ, იქ გაზრდილი, სკოლა იქ დავამთავრე. მეტყვი, თუ ასეა საქმე, მე წავალ. და მართლა წავედი და რაიკომის მეორე მდივანი იყო ერთი, ეროვნებით სომეხი. მეორე ტურში გავედით მე და ის, და მეორე ტურში მე დავამართა და სხვა შორის ისეთი იშვიათი შემთხვევა იყო, მაგრამ მან პირველმა დამირეკა და მომილოცა. ამიტომ ჩვენ ამ წინა საარჩევნო პერიოდში ყოველ შემთხვევაში ერთმანეთისთვის არანაირი შეურაცხყოფა არ მიგვიღებია. ჩვენ მშვიდად მინდა ჩვენ ის ურთიერთობა. და იმის შემდეგაც რამდენიერ ახალად გამოივიდა მანქანით, მე ველოდებოდი ავტობუსს ან რაღაც ყოფილით და მეტოდო მომზადდით დაბრძანდი ამ ფონდა ხოლმე. ასეთი ის იყო. ასევე ვიქტორი დომოხოვსკი ჩუღურეთის რაიონში გახდა მაჟორიტარი, ნიკო ხაჭაპურიძე ბორჯომში გახდა მაჟორიტარი. ზოგიერთები რა ხავს სიაშიც ამდენს საკუთრებელი არ მოველოდით, რომ ამდენი გავიდოდა. ანუ თქვენთვის მოულოდნელი იყო ეს? კი, ჩვენთვის ასეთი რაოდენობით, ასეთი უპირატესობით მოგება ნამდვილად არ გეგონა. თვითონ არჩევნების დღე როგორ გახსოვთ ამ დღეს? ალბათ ძალიან საზეიმო, ძალიან ისეთი სადაც ერთ-ერთ უბანზე მივედი, ხანში შესული ქალბატონი იყო საგანგებოდ 70 წლის ჩაზებს ჩაცმული და მოკლედ ისეთი ჯერ არ იყო გახსნილი უბანი და ეს უკვე იქ იდგა, არა უნდა მივცე ბატონზეაც უნდა მივცე ხმა. ისე ცოტა წინა საარჩევნო იმას რომ დაუბრუნდეთ, გვალმაგიდაში რამდენიმე პოლიტიკური ძალა იყო, მათი წინა საარჩევნო ხედვა საქართველოს მომავლისა რა იყო, რითი განსხვავდებოდა თქვენ, რა ქონდათ სხვისგან განსხვავებული? არა, ჩვენ განსხვავებით, ჩვენ იმიტომ შევერთით სწორედ გვალმაგიდას, რომ ჩვენი ხედვა ემთხვეოდა გვალმაგიდის, ასე ვთქვათ, ხედვას. და ყველა მივიდა ის, ყოველ შემთხვევაში ასე აცხადებდა ყველა, რომ მივიდა ის, ვინც დაეთანხმა ამ პროგრამას. და რა იყო ეს პროგრამა? ეს პროგრამა დამოუკიდებლობის მოპოვება პირველ რიგში მოხერხდა კიდევაც. და ჩვენ, ასე ვთქვათ, კონსტიტუციაში ხომ ჩვენ შევიტანეთ ასეთი პუნქტი, რომ გამოცხადდა გარდამავალი პერიოდი. იმიტომ რომ ჩვენ ვიყავით ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში. ხომ 91 წლის 21 დეკემბერს დაიშალა ოფიციალურად საბჭოთა კავშირი. და ჩვენ ეს პერიოდი მთლიანად აი ყოველგვარი ზოგადად უსისხლოდ და უბრძოლოდ და ესე გავიარეთ საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში. კონსტიტუციაში კიდევაც დარჩენილი იყო რამდენიმე ადგილას ეს საბჭოთა კავშირი. იმიტომ რომ იურიდიულად სხვანაირად არ გამოდიოდა. გვალვაგიდაში თავი მოიყარა იმ ძალებმა, ვინც ამგვარ გარდამავალ პერიოდს და ამგვარ სულას ეთანხმებოდა. ყოველ შემთხვევაში აცხადებდნენ ასე და მე რაც მოხდა, მოხდა. აი ეს შედეგები. როდესაც ამხელა უმრავლესობით და ამხელა უპირატესობით მოვიდა გვალი მაგიდა, საზოგადოებაში როგორი რეაქცია იყო ამაზე? ალბათ სხვადასხვანაირი. ძალიან ბევრი სიხარული შეხვდა ამას. იყო ნაწილი, რომელიც რასაკუთრებით ამას ვერ შეხვდა კარგად. იგივე პარტიული ნომენკლატურა. რა რეაქცია შეხვდა ამას უმცირესობაში აღმოჩენას? ვიცით, რეაქცია მათი დიდად არ გამოვლენიათ. მაშინ ყოველ შემთხვევაში 28 ოქტომბერს
როდესაც გახდა ცნობილი ასეთი გამარჯვების შესახებ, მიტინგი ჩატარდა უზენაეს საბჭოს წინ. და ბატონი ზვიადი გამოვიდა იქ სიტყვით. და როგორც დღეს ისე მახსოვს, აი ეს, რომ დავივიწყოთ პარტიულობა, დავივიწყოთ, რომ ჩვენ სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლები ვართ, სხვადასხვა ეროვნული წარმოშობის, ერთმანეთს ჩავკიდოთ ხელი და ავაშენოთ ახალი საქართველო. ფიქრობ, რომ ამის ერთ-ერთი დასტური მისი სიტყვების, ასე ვთქვათ, უცფელობისა იყო, რომ აი კომისიის თავმჯდომარე მაგალითად ჩვენთან იყო კომუნისტი ბაკურბულუა, იქნება მინისტრები, ანუ არ ყოფილა ამის გამო რაღაცის. ჩვენი, ასე ვთქვათ, დაპირისპირება მოხდა ლეკაჩეპეს შემდეგ. მივალთიქანდი, აი ეს პირველი სხდომა როგორ გახსოვთ? ახალი პირველი სხდომა ძალიან ცუდად მახსოვს, იმიტომ პირველი რაც მოხდა, შემოვიდა, აღარ მახსოვს, ქალაქის მილიციის უფროსი იყო თუ მინისტრის მოადგილე იყო და გამოაცხადა, რომ წუხელ მოხდა კახეთში მილიციის პუნქტების დარბევა და იარაღი წაართვეს მილიციის განყოფილებებს. ძალიან ცუდი ის მაქვს ამით. და ეს მახსოვს ძალიან კარგად. და როგორ ფიქრობთ, ეს ვისი გაკეთებული? არა, გაკეთებული პირდაპირ თქვა, ვისი გაკეთებული იყო, ხედრიონის გაკეთებული. იქ ხომ ყავდათ ასეთი, თუ არ ვცდები, ხო მე კი არ მინახავს ეს ფილმი, მაგრამ რაღაც ფილმი გააკეთეს კახეთის ხედრიონის უფროსზე, მგონი ერეგლე მესამეო თუ რაღაცა ესეთი, ასეთი სახელწოდებით. აი როგორ დაიწყო პარლამენტის საქმიანობა? რა იყო ყველაზე მთავარი, პირველი, მთავარი პრიორიტეტი ახალარჩეული პარლამენტის? პირველი პრიორიტეტი, ნუ ამ მთავრობა აირჩა რა საპირველია პრიორიტეტში. ხო, ნუ პროფესორები ჯერ პარლამენტში კომისიები შეიქმნა რაღაც ასეთი. შემდეგ მთავრობის არჩევა მოხდა. თქვენ რომელ კომისიაში მოხდით? მე მოხდი როგორც მუსიკოსი ლიტერატურის და ხელოვნების რაღაც ასეთი კომისია იყო. მაგრამ პირველი სხდომა, როდესაც ჩატარდა იქ, რა არ მომეწონა მე და წამოვედი იქიდან და ჩავწერე იურიდიულ კომისიაში. თუმცა განათლება იურიდიული არ ქონდა, მაგრამ აი იქ შევიკრიბეთ მე, ვიქტორ დომუხოვსკი, რობი გლუბანი, არც ერთი არ ვიყავით იურისტი, მაგრამ იქ დაგვხვდა იურიდიული სამსახური, რომელიც მუშაობდა გილაშვილის დროსაც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ეს იყო სახელმწიფო სამართლის საუკეთესო მცოდნე, ირაკლი ჩიქოვა. რომელთანაც, როდესაც სადაც მიიღებ პრეზიდიუმი, ან თვითონ პარლამენტის ხდომაზე მიიღებ, რომ აი მისაღები არის ესეთი კანონი. კანონის მისაღება მუშაობდით, ჩვენ მისხედით მასთან როგორც მოწაფეები. ანუ არ გვერიდებოდა, და იმიტომ რომ სათანადო ცოდნა როდესაც არ აქვს, უნდა ისწავლო ვიღაცისგან. ოღონდ ის მეუბნებდა ერთმანეთს, მე რომ გეტყვით რაღაცას და თქვენ თუ უხმოდ დამეთანხმებითო, მე აგები და წავალო, მე ეგეთ სამსახური არ მინდა. სულ უნდა მე გამათოთო, რომ ყველანაირად კანონი მოვიყვანოთ წესრიგში. და ასეც იყო. საქმე ის არის, რომ მიჭით ჩვენს კომისიაში კომუნისტები არ მოვიდნენ სამუშაოდ. გამოცხადდა, რომ პარლამენტი იქნება მუდმივ მოქმედი. ხელფასით ერთადერთი შეთავსება შეიძლება პედაგოგებს. არ მოვიდნენ სამუშაოდ. მე მაგალითად თხოვე, არ მინდა ეს, იცით ეს ახლა დასახელებები და რა, მე ძალიან ცნობილი იურისტია. თხოვე, ბატონო, მოგბრძანდით. იქ რომ სხდომაზე რომ გვაკრიტიკებ, რომ მოგბრძანდით და სხდომაზე გავაკეთოთ, რომ არაო, მე ისეთი რაღაც სამსახური მოყოლა, შვილივით მიყვარსო და ახლა უპატრონო და უსაქმურები არ ჩვენ არ ვიყავთ. მაგრამ მოვედით იმისთვის, რომ რაღაც ახალი გავაკეთოთ რაღაცა ქვეყნისთვის სასარგებლოდ. არავინ არ მოვიდა. ერთი იყო მარტო ალექსანდრე შუშანაშვილი, რომელიც მოვიდა, პირობები დადო. მე კომისიის თავმჯდომარის მოადგილე და მანქანა მემსახურებს. მიიღეთ ეს პირობები? კი, მივიღეთ, იმიტომ რომ იურისტი იყო და საჭირო იყო. თუმცა მე კანონდე საკანონმდებლო რაღაცებში არჩარებდა. ალბათ აი იჯდა და მანქანა ემსახურებოდა. რითი დაიწყეთ ეს კანონშემოქმედებაში? რა იყო
პირველი რაც ყველაზე მნიშვნელოვნად მიიჩნია. ზუსტად ესე არის, პირველი რა იყო, მაგრამ რაღაც ეს განსაკუთრებით აი გოგის დაევალა კონსტიტუციაში თანდათან რაღაც ცვლილებების შეტანა. იმიტომ რომ თლიანად კონსტიტუციას ახალს არ ვიღებთ, რაღაც გარდამავალი პერიოდიდან მოვაცხადებ. ანუ როგორც კი რეალური დამოუკიდებლობა გვექნებოდა, მაშინვე უნდა დანიშნულიყო არჩევნები. და დეკემბერში უკვე, როდესაც ეს მოხდა, ბატონ ვაზირებმა დაგვავალა, რომ მარტისთვის მოგვემზადებინა ახალი საარჩევნო კანონი. უკვე რომ ჩანდა, რომ საბჭოთა კავშირი უკვე მარტისთვის ახალი საარჩევნო კანონით, თანაც მინაკითხავდა ორი ვარიანტი. ერთი ესე ვთქვათ, ორპალატიანი, ერთი ერთპალატიანი. და როგორცაც მიიღებს მეერებას ვთქვათ პარლამენტი, ისე მოიწევთ. და ამაზე ვმუშაობდით ორი. რაღაც თანდათან კეთდებოდა რაღაცები, იმიტომ რომ უცბად ჩვენ არ შეგვეძლო რაღაცების შეცვლა. აი მაგალითად, თუ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ზვიად გამსახურდია ეროვნულ გვარდიას შეუცვალა სტატუსი და გახადა მილიცია. არ იყო ასე. იმიტომ ჩვენ პირდაპირ მივიღეთ კანონი, ახლა მე ვმუშაობდი ამაზე, მე გოგიცდები. პირდაპირ კანონი, ეროვნული გვარდია შინაგანი ჯარი. და ეს დაქვემდებარება შინაგან საქმეთა სამინისტროს. იმიტომ რომ რუსეთის უშიშროების მინისტრმა თუ საბჭოთა კავშირის უფროსმა ბაკადინმა დაურეკა ბატონ ზვიადს და რომ გაიგო ეროვნული გვარდიის დაურეკა, როგორც კი დამოუკიდებელ ჯარს შექმნით, დავარტყავთ. შინაგანი ჯარი რამდენი წინათ. აი ეს ანუ ეს შეფარვით კეთდებოდა ასე, რომ არ დაზარალებულიყვნენ ესე. და შემდეგ ბატონ ვაზვიადმა რომ კიდევ ერთხელ თავისი განკარგულება გამოსცა, ეს უბრალოდ იყო აი იმ გეკაჩეპეს ასე ვთქვათ ჩამოსული გენერლებისთვის და იმათ სანახავად, რომ ეს არის შინაგანი ჯარი. გასაგებია, წეხან დავიწყეთ და აღარ გავგრძელებია. თავრობის დაკომპლექტება როგორ, რა იყო პრიორიტეტი, რა იყო ამოსავალი წერტილი? სიმართლე გითხრათ, ახლა მე აი სიგუა როგორ დაინიშნა, მე არ ვიცი საიდან. იმიტომ რომ სახალხო პრობლემაში იყო, აქ სიგუა იყო რუსთაველის საზოგადოებაში. აი რატომ და როგორ, ეგ არ ვიცი, ნამდვილად არ ვიცი. და სხვა მინისტრებზე, დარგობრივ კომისიებში მიდიოდა ჯერ, ასე ვთქვათ, განხილვა კანდიდატების და შემდეგ პარლამენტის ხელმაზე გამოტანა. ჩემს დარგობრივ კომისიაში მე ორი კაცის წინააღმდეგი ვიყავი, მაგრამ ჩემი ხმა არ გავითა. ისეთი სიტუაციებია, რომელიც ხანდახან ჩემი ახლონათესავის წინააღმდეგი ვიყავი და კიდევ იუსტიციის მინისტრი. პოლიტიკური მოტივი ჰქონდათ ალბათ თუ როგორ? არა, უბრალოდ კარგად ვიცოდი მათი შესაძლებლობა, საქმიანობა და მაგრამ რეკომენდაციებს ჩვენს სფეროში მაინც ბატონ ზვიადი უფრო უსმენდა გამოცდილ ადამიანებს, ისე როგორც არის ლევან ალექსიძე და ასე შემდეგ. როგორი იყო პარლამენტის ზედამხედველობა აი ამ თავრობის? მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ სერიოზული. საკმაოდ სერიოზული. მართლა და იუსტიციის მინისტრაც უნდოდა, რომ დაეხმარებინა იუსტიციის სამინისტროსთვის, ასევე ნოტარიუსები. ანუ თელ ძალაუფლების ხელში აღება უნდოდა მიიღო. არ ფიქრ გავატანეთ ეს. ვერ გაიტანა. პარლამენტში. პუტჩის დროს ერთ-ერთი ის იყო არგუმენტი, რომ აი მიწები არ დაურიგეს გლეხებს. მიწები დღესაც მეგონი პრობლემაა, დღესაც. მაგრამ სოფლის მეურნეობის კომისიას მე დავესწარი რამდენიმე თვე. ირაკლი ჩხეიძე ხელმძღვანელობდა. მეცნიერები ყავდა მოყვანილი, რომლებიც მუშაობდნენ პირველ რიგში, აი ის ამბობდა, სანამ მიწის კადასტრი არ მოხდება, სანამ სასაზღვრო ზოლი არ განისაზღვრება, რომლის გასხვისება არ შეიძლება, როგორ შეიძლება პრივატიზაციის გამოცხადება. ასევე იყო სხვა პრივატიზაციის, სხვა შორის ისე აღნიშნული ჰქონდა, რომ თუ არ ვწდები ასეთი, რომ აი პრივატიზაციის კანონი, მაგრამ
რომელი ძალაში შევა სადღაც ოქტომბერში თუ ნოემბერში რა შემდეგი წლის. იმიტომ რომ იქაც უნდა მომხდარიყო აღწერა იმ ქონების რომლის პრივატიზაციას აფხარდა. ანუ ეს არ დაგვცადა. არა, ამ ქონების არ აღწერა, ალბათ სახელმწიფოსაც უამრავი ავნო, იმიტომ რომ ეს არ მოხდა. რა არა, მე როდესაც ეს გადატრიალების შემდეგ ისე დაიტაცეს, რომ კაცმა არაფერი არ იცის. ვინ რა სად? აი ეს მინისტრებიც რამდენად იყვნენ ანგარიშვალდებული, ასე ვთქვათ, დარგობრივი კომისიების? ყოველთვის. ყველა იყო ანგარიშვალდებული. სხვა სტრუქტურებთან პარლამენტის ურთიერთობაზე რა გახსოვთ? ამ დროს ჯერ კიდევ არსებობს პროფესიული კავშირი, პროფკავშირი ეგრეთ წოდებული, არსებობს ალბათ თქვენ თავადაც იყავით ხელოვანთა კავშირები კიდე. მე არ ყოფილვარ. არ ყოფხართ კომპოზიტორთა კავშირი? კომპოზიტორთა კავშირი იყო, მაგრამ აი ისე შემსრულებლების კავშირი არ არსებობდა. იცით რა, მე ერთი რაღაც გამახსენდა რა ძალიან ფიქრობ მნიშვნელოვანი. აქ არის ერთ-ერთი შეკითხვა ოპოზიციურ პარტიებთან ურთიერთობა. ჩვენ იურიდიულ კომისიაში თანაშრომლობდით ყველასთან. მათ შორის დასის წარმოადგენდა ვახტანგ ხმალაძეს. ვახტანგ ხმალაძემ მოიტანა პროექტი ადგილობრივი მმართველობის შესახებ. ამაზე შემდეგ ერთად ვისვეთით, მუშაობდით, მაგრამ პროექტი მან მოიტანა. ამაზე მუშაობდით, რაღაც შენიშვნები ჰქონდა, რაღაც ის კი არა, მახსოვს რომ ჩვენთან ცირდა და მასთან სახლში მივედი, მას გათბობა ჰქონდა და ამიტომ იქ იმუშავე. იმისათვის რომ მას არ დაკარგოდა ეს ასე ვთქვათ ნამუშევარი, ჩვენ პარლამენტის ხდომაზე დავსვით საკითხი, რომ ერთჯერადად პარლამენტს მიეცა უფლება ეს კანონპროექტი გამოეტანა მას. და ეს კანონპროექტი ვახტანგ ხმალაძემ გამოეტანა. ასევე ახლა მახსოვს მე მუშაობდი კანონზე პარტიების და ორგანიზაციების შესახებ. მოვიდა სერგო რიბავა და მაშინ ის არ მახსოვს კომუნისტური პარტიის თავმჯდომარე იყო მაშინ ახალგაზრდა კაცი იყო. და მოიტანეს თავიანთი კანონპროექტი და ამაზე ვითანამშრომლეთ, ვისაუბრეთ. არ ქონია ჩვენ ის ვისაც არ უნდა ჩვენთან, ნუ რა უნდა რაფერს ვერ ვიზამ. მაგალითად, მე კიდევაც ერთი ადამიანი კიდევ დაგვიპირისპირდა, რომელიც ნებისმიერ სიტუაციაში გვირეკავდა. აი მაგალითად, ამ უბანში წარწე არის არასწორად. მაშინ მე ვრეკავდით იმ გამგებელთან, რომ აი ესეა და გაასწორეთ. და კეთდებოდა, აი ყოველგვარი არ გქონდა ის, რომ აი მე ვარ და ჩემი ნაბადი, არა. რატო თუ იმან იცის უკეთესად? მაგრამ მე ვფიქრობ, ბევრის გაღიზიანება იყო სწორედ ის, რომ აი მე ამდენი მიბრძოლია და ესენი კიდევ იქ დამოუკიდებლობას აცხადებენ. ვის გულისხმობთ, კომუნისტებს თუ? არა, კომუნისტები ხო იყვნენ იქ პარლამენტში, არა, ვინც არ პარლამენტს მიღმა დარჩენილი ოპოზიცია. პარლამენტს მიღმა. პრობლემაც გამოაცხადეს კონგრესის არჩევნები, ჩვენ არ შეგვიშლია ბატის ხელი. არანაირად ჩატარდა და ცალკე ორგანო შექმნეს და პრესასთან დამოკიდებულება და პრესასთან ურთიერთობა ძალიან მნიშვნელოვანია ყველა ხელისუფლების. კი, რასაკუთრებით პრესასთან. მე არ მახსოვს რამდენი, მაგრამ ძალიან ბევრი გაზეთი გამოდიოდა. მათ შორის კინოს სახლის, ედპ-ის გაზეთი, სახალხო ფრონტის გაზეთი, რუსთაველის საზოგადოების გაზეთი, მამული, ირაკლი წერეთლის გაზეთი. ყველა ორგანიზაციას თავისი გაზეთი ჰქონდა. კი, ამბობენ, პრესა იყო შეზღუდული და ერთადერთი იყო ქაღალდის რაღაც ნაკლებობა იყო და შეკრებაც არის წერილებთან და იმასთან, რომ რუსულ გაზეთებს რატო ამცირებოდა. არანაირად არ ამცირებდა. ერთ გაზეთში მოვათავსოთ ქართული და რუსული ტექსტი. იმიტომ ქაღალდი არ ჰქონდა, იმან გამოგიცხადა ხო ბოიკოტი და არ რაღაცები არ მოდიოდა. რთული იყო ძალიან. სამშენებლო მასალა ვერ შემოქონდა. გორბაჩოვმა გამოაცხადა ბოიკოტი. ტელევიზიაზე რა გახსოვთ? აი ტელევიზიაზე, ეს ტელევიზია კარგად ხსოვს ეს სიტუაცია. როდესაც იყო ორი არხი იყო პროტესტი, რომ რაღაც ეს სამთავრობო არის და ნუ ერთი არხი იყო და სახელმწიფო არხი იყო. არ უბრალოდ მეორე არხიც არსებობდა. ბესარიონ გუგუშვილმა
შესთავაზა მეორე არხს ერთი წელი ჩვენ დაგიფინანსებთ თავის აპარატურით ყველაფრით და ეს არხი იყოს თქვენი ოღონ ერთი წლის მერე აღარ დაგიფინანსებთ აი ამაზე არ წამოვიდნენ არავითარ შემთხვევაში რა ვთქვია ეს უნდა ჩვენ გადმოგვწეს საკუთრებაში იმის თქმა კი არ მინდა რომ რაღაცა უშეცდომოდ იყო მაგრამ აი ძირითადი რაც წარგამყოფები აი ეს იყო ეგ გუთხრა რომ აი გაძლევთ ამას ერთი წელი ჩვენ დაგიფინანსებთ აპარატურას რაც არის იყოს არა მათ უნდათ რომ მუდმივად ასე ვთქვათ ელანძღათ ხელისუფლება და ხელისუფლებას მათთვის ფული გადაეხადა ეხლა ცოტა ის არის თქვენ რადგან იურიდიულ კომისიაში ციყავით ალბათ შეხება ქონდათ უფრო ინტენსიური პარლამენტის თანამშრომლებთან ანუ არა პარლამენტის წევრებთან არამედ ნაკლებად აი მინდა გითხრათ ეს გულახდია აი ჩვენი კომისია აი რომ შევიდოდით ოთახში როდის გამოდიოდით არ გვაინტერესებდა აი იმიტომ რომ სამუშაო ძალიან ბევრი იყო ძალიან ბევრი სამუშაო მე ერთი მეგობარი ხავს კონსერვატორიაში პროფესორი ის ღამის პირველ საათზე დამირეკავდა ხოლმე და რა ბიჭო ის რომ იყო მოსული რა ვიცი ვინ იყო მოსული არ ვიცი არ გამოსულარ ოთახში აი სულ მუშაობდით იმიტომ რომ თან ეს ჩვენთვის არ იყო ისეთი ჩვეულებრივი საქმე და ამიტომ სულ უნდა რაღაც ისე ყურადღებით უნდა ყოფილიყავით ძალიან რასაკვირველია რაღაცები აგვეპარა კიდევაც ისე რომ აი რაღაც ჩვენს გვერდის ავლით რაღაცნაირად მაგალითად შეიტანეს კანონ პროექტი და დადგენილების პროექტი და ბატონ ზუიაც ხელი მოაწერინეს საკარმიდამო მიწებთან დაკავშირებით ეს როდესაც დავინახეთ ნუ უკვე დადგენილება გამოსული მე ყველანაირად შევეცადეთ რომ ეს შეგვერბილებინა და რა გახორციელებული იყო რას გულისხმობდა საკარმიდამო ძირა ასეთი შეიტანეს რომ ერთ-ერთმა პრეფექტმა ძალიან ჭკვიანმა და განათლებულმა ადამიანმა მაგრამ ну мас мне несмис ра проблемац აქვს ხელდა რომ აი ვისაც აქვს საკარმიდამო ნაკვეთი და დამუშავებული არა ეს ჩამოერთოს ნამდვილი კომუნისტური მიგო ხო ძალიან ტიბნეული რამ იყო იმდა რაღაცა ну აი მიიღო მაგრამ არა აქვს საშუალება რომ მაგრამ ეს იყო ესეთ რაიონზე ასე ვთქვათ ესეთ რაიონთან დაკავშირებული რომ იქ მიწები ძალიან ძირფასი არის სხვა რამისთვის არქეოლოგიისთვის და ამიტომ ზრუნავდა ის კაცი იმაზე არ უფიქრია რომ ეს რაღაცა საზარალებდა უბრალოდ აი იმ საკითხზე ზრუნავდა მანის რაიონზე ლაპარაკი ცხედის ეს კანონი მე შეცვალეთ რამენაირად არა ის ასე ვთქვათ არ ამოქმედა არ ამუშავა არ ამუშავა აუხსენდი შევედით ბატონ ზვიათთან და აუხსენით ამ მხრივ ძალიან ბევრს გაგონილი გეკნება დიქტატორი ეს და მე არ ვიყავ მასთან არანაირი სიახლოვე არ ქონია ჩვენ აი ორგანიზაცია რომ მაშინ ნახე პირადად პირველად კანონ პროექტს როდესაც ვაკეთებდი ამ პარტიების შესახებ რომ დავამთავრე პროექტი მე შეუგზავნე, მაშინ ჯერ უზენაა საწეს თავჟომარე იყო. დივანს დაუტოვა და დივანი შეუტანა. ეს იყო სამამდე, დაახლოებით 8:00-8:00. დილი 9 საათზე რომ მოვედი, ჩემს მაგიდაზე იდო მისი შესწორებებით, რამდენიმე შესწორებით ეს კანონ პროექტი. იყო ამ 5 მგონი შესწორება. დავიკითხე და ჩამთვალე რომ დავუშვათ აქედან 2 თუ 3 მიუღებელი. ჩავეწერე ბატონზეთთან. შევედი 10 წუთი ვისაუბრეთ. ორში დამარწმუნა რომ საჭიროა, ორში მე დავარწმუნე რომ არის სწორი. ანუ აი ასეთ ნაირად მუშაობთ. არ მოკილა ის რომ აი მე ვთქვი და ესე გააკეთე. დამოუკიდებლობის აქტი. აი ამ დოკუმენტის ზე მუშაობაში გაქვთ მონაწილეობა მიღებული? არა, ეს არა. დამოუკიდებლობის აქტი. არ მიგებია. არა.
რეფერენდუმზე რა გახსოვთ? კი, რეფერენდუმზე ვიმუშავეთ და აიც მათაც იმუშავეს. აი ხმალაძე მას იმუშავა, შეერთად იმუშავეთ. ო, რეფერენდუმი საოცარი რამ იყო. მე ვიყავი ჩემს რაიონში, ზედამხედველი თუ რაღაცა მისის რაიონში. აი იქ უბანია ასეთი ელია, ძალიან ბევრი სომხები ცხოვრობენ. ეროვნებით სომხები. ისეთი ხალხი ჩამოვიდა რეფერენდუმში მონაწილეობის მისაღებად, რომლებიც წვლილობით არ ჩამოდიოდნენ, მუშაობდნენ სადღაც, მაგრამ ჩამოვიდნენ იმისთვის, რომ რეფერენდუმში მიიღონ მონაწილეობა. ამიტომ იყო ძალიან დიდი პროცენტი მონაწილეთა და ამიტომ უნდა მაღალი პროცენტი იყო ასე თანხმობის. ყველგან ჩატარდა. აფხაზეთშიც, ცხინვალშიც ყველგან ჩატარდა. გახსოვთ რამე ამ აფხაზეთის და ცხინვალის ამბები რეფერენდუმთან დაკავშირებით? რეფერენდუმთან არაფერი, მხოლოდ ჯავაში არ ჩაატარეს და იქ მეგონი გუდაუთაში თუ არ ვწდები. აი ამ დამოუკიდებლობის აქტის ხელმოწერის დღე როგორ გახსოვთ? არ ველოდი ამ დღეს, აი 9-ში რომ მიქნებოდა, არ ველოდი. მე რომ მივედი ხელის მოსაწერად, რომ გამომიძახე წრემლ არ ვიკავებთ. ასეთი ჯილდო რისთვის მერგო არ ვიცი. ბატონი გოგიო ჩიაური იხსენებდა, რომ შევიდა სადაც ოთახში და პიროდა ხმამაღლა. გარეთ კიდევ ზეიმი ცეკვა იყო, ცეკვა თამაში სიმღერა იყო ისეთი. რადგან აი ხა პრეზიდენტთან ურთიერთობაზე ჩამოვარდა ლაპარაკი, ისეთი ყვადაღებული თემა იყო და დღემდე რჩება საზოგადოებაში. პრეზიდენტის მეუღლის როლი აი ამ პოლიტიკურ მოვლენებში და ისეთ რა, მე მინდა გითხრათ, რომ მე არასოდეს არ მინახავს იმ შენობაში. აი მუნიციპალიტეტი. არასოდეს. ნელ-ნელა მოვედით აგვისტოს პუჩამდე. რა ხდებოდა ამ დღეებში? უზენაეს საბჭოში. ეს ის დღეები თითქმის სახში არ წავსულობთ. აგვისტოს პუჩში. აი მოხდა ის, რომ კომუნისტებმა გააკეთეს განცხადება, გაზეთში გამოაქვეყნეს და გაუგზავნეს ახალმოსულ წერილი თუ დეპეშა. რაზედაც ჩვენი რეაქცია იყო საკმაოდ მწვავე და ჩვენ ეს საჩივარი კომპარტიაზე შევიტანეთ უზენაეს სასამართლოში. უკვე ეს პუჩის შემდგომი თქვენი მოქმედება, მაგრამ აი თვითონ ეს მოსკოვში მიიღეს. შემდგომი რატო? პუჩი რომ დაიწყო, კომუნისტებმა ეს განცხადება გააკეთეს. ამას მოყვა ჩვენი რეაქცია და გადავეცით უზენაეს სასამართლოს. ხო, მაგრამ ეს ხო ყველაფერი პუჩის შემდეგ მოხდა, ეს სასამართლოსთვის მიმართა. სასამართლო უკვე მერე იყო რა საქმე. ხო, მაგას აი იმ პუჩის დღეებში ჩვენი პრეზიდენტის, ამ დროს უკვე პრეზიდენტია ზიად განსხვავდება. ჩვენი პრეზიდენტის განცხადება. რა უნდა ეთქვა პრეზიდენტს ამაზე? გადაწყვეტილება როგორ მიიღეს ამაში? პრეზიდენტმა გააკეთა განცხადება, რომ ეს სხვა ქვეყნის საქმეა და ჩვენ არ უნდა ჩავერიოთ. მაგრამ მოუწოდა დასავლეთის ქვეყნებს, რომ მხარი დაუჭირონ კანონიერად არჩეულ ხელისუფლებას ყველგან. ეს იყო. და ის რომ ასე ვთქვა, დაგმე პუჩი და არ არისო ჩვენი საქმე. მე ვფიქრობ სახელმწიფოებრივად ეს სორი მიდგომა იყო. ამაზე როგორი რეაქცია უნდა ქონოდეთ? ამაზე იყო მსჯელობა, გადაწყვეტილება? არ პრეზიდიუმში ალბათ. თქვენ არ მიიღეთ მონაწილეობა. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს იყო სორი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ და კაცმა არ იცის რა მოხდება. აგრე ორი გენერალი იყო ჩამოსული. ხო, ეს გენერლები იყვნენ მოსული ზვიათთან როგორც? დიახ. ორი გენერალი იყო ჩამოსული და თქვენ ამ შეხვედრას არ დასწრები ხარ? არ, მე არც პრეზიდენტის წევრი ვიყავი და არც. ანუ არ იცით ეს განცხადება როგორ გაკეთდა? ნუ ეს პუჩი დამთავრდა, ავად იყო თუ კარგად და თქვენ უჩივით კომუნისტურ პარტიას? დიახ, კომუნისტურ პარტიას უჩივით და უზენაეს სასამართლომ შეაჩერა მათი მოქმედება. ამის საფუძველზე კომპარტიას ასე ვთქვათ, შეუჩერდა ჩვენთან უფლებამოსილება. თუმცა ბატონი ზვიადი შეხვდა მათ და უთხრა, იყო ძალიან ისეთი ადამიანები, პატრიციული ადამიანები, მათ შორის აი თამარ ბეკანოვის შვილი და ყველას შევეცდები, რომ დაგასაქმოთ და ასე ვთქვათ, მოგცეთ საშუალება. აი ეს ვიცი, ეს შეხვედრა იყო. 2 სექტემბრის თაობაზე რა გახსოვთ? მე იქ არ ყოფილვარ, მაგრამ
ძალიან უცნაური რამ იყო. ამ დღეს ბატონი ზვიადი ხდებოდა ამერიკელ კონგრესმენებს. ეს წინასწარი იყო ცნობილი. მე ვთვლი, რომ ეს იყო უბრალოდ პროვოკაცია. და ძალიან საინტერესო რა მოხდა 3-4 წლის წინ. თბილისის საგრაბულოში იყო რაღაც ჩუბი და ტელევიზია ნაწილი მოხდა. ერთი დეპუტატი ეუბნება ჯაბა სამუშიას რაღაცას, აი და ის პასუხობს: "კარგი, ახლა 30 წლის წინანდელი ამბავი უნდა გამოხსენო. მე ამას ვერ დაგიდასტურებ, მაგრამ მე როგორც ვიცი, მან გაისროლა იქ." ჯაბა სამუშია? დიახ. ის იყო ედეპეს ცენტრი. ამ დროს ჯაბა სამუში ალბათ სტუდენტია. კი, ნუ ახალგაზრდა. ახალგაზრდა. ბევრი იყო ედეპეში ისეთი კონსერვატორიის სტუდენტი, რომელიც იყო შორის. რომელთანაც იქამდე ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონდა, მაგრამ ვერ დაგვეძებდა ურთიერთობა. ის კარი ერთ-ერთი მერე გახდა პოლიტიკური მდივანი ეროვნულ დემოკრატიულ პარტიის. და ცენტრალური ტელევიზიით მოსკოვიდან 5 წუთიანი გამოსვლა ჰქონდა. და რაზე ლაპარაკობდა? ჩვენს სიცოცხლეზე, ფაშისტობაზე და ასე შემდეგ. ეს 91 წლის შემოდგომაზე ხდება? ხელისუფლების რეაქცია როგორი იყო აი ამ ნუი მიტინგზე? გაისროლეს, მერე პოლიციაც რაღაცა ძალის გადამეტებით იყო. იყო ის მე ახლა მე აი გადმოცემით ვიცი მაგალითად, რომ იქ სადღაც იდგა ახლოს დივი კვანტალიანი, მაგრამ ახლა ვინ უბრძანა ამათ რა, აი ეს არ ვიცი. მე გეკითხებით, იცით რას? ხელისუფლება იმჟელა ამაზე, რა რეაქცია უნდა ქონოდა, აი როგორ მოხდა რეაგირება? მთავრობამ ალბათ იმჟელა ამაზე, ჩვენთან არ შემოვიდა არანაირი საშემოვიდა, თუმცა ყველა ხავით ძალიან ისეთი შეშფოთებულები, მაგრამ ფაქტია, რომ მოხდა რაღაც გასროლა მოხდა, რომელიც კედლიდან მერე მოხდა ვიღაცას და დაიჭერა. აი ეს ვიცი, და არანაირი ინტერესი არ უნდა ყოფილიყო ხელისუფლების, რომ ის მიტინგი დაერგო. ძალიან ცოტა იყო ხალხი. და როგორ ფიქრობთ, ვინმე იყო ამის დარბევის გადაწყვეტა? აი ეს ამას ჭირდება გამოგაგერ ზუსტად განსახურდება მოკლეს. ანუ მაშინ თქვათ საკანონმდებლო ორგანოს ამისადმი ინტერესი არ გამოუთქვა ამ სტილში? არა, ეს არა, ნამდვილად არა. ცოტა უკანა დაგაბრუნოთ იმით. ნუ შეთქოს მე არ მახსოვს. არ გახსოვთ. იმიტომ რომ ეს სერიოზული ის არის. ამ დროს უკვე დაძაბულია სიტუაცია, იმიტომ რომ ამ დროს გვარდიის ნაწილია უკვე გამდგარი. აი ეს რამ გამოიწვია და რატომ წავიდა გვარდიის ერთი ნაწილი? არა, გვარდიის ერთი ნაწილი, აი გვარდიის ერთი ნაწილი წავიდა იმის გამო, ვიგუაც გადადგა. გვარდიის ნაწილი წავიდა იმიტომ რომ ასეთი ის გააფრთხილეს. რო ზვიად გამსახურდია, შეუცვალა სტატუსი, ეროვნული გვარდია გახადა მილიცია. ამაზე დასაწყისში ესაუბრეთ, რომ ეს არ მომხდა რა, ეს იყო ტყუილი. ამას დღესაც ავრცელებენ ამას, ამ ტყუილს. და კანონი ნახო, კანონში პირდაპირ წერია: ეროვნული გვარდია შინაგანი ჯარი. დაქვემდებარება შინაგან საქმეთა სამინისტროს. ამ დროს უკვე დაძაბულია სიტუაცია და ხელისუფლება ანუ ლოგიკურია რომ დაინტერესდეს იმით, თუნდაც საკანონმდებლო ორგანო, რომ ვიღაცა კიდე ძაბავს, ვიღაცა კიდე საცხლე ნავცას ხამს და ისურის მიტინგზე, რომელიც არაფრად არ ღირს. კი, მაგრამ ჩვენ რა შეგვეძლო ასე ვთქვათ, კანონმდებლებს გამოძიება სხვა ზედამხედველობას გულისხმობს. ხო, არა, ზედამხედველობა უნდა მოეტანათ რაღაც, რომ ჩვენ ამაზე მეორე რეაქცია გქონოდა. კარგი, ამერიკელებთან შეხვედრა ვახსენეთ. დიახ. რასაკეთებდა, ნუ ცოტა ხანი მართალია წელიწადზე ცოტა მეტი, მაგრამ რასაკეთებდა ეს უზენაესი საბჭო იმისთვის, რომ საქართველოს საერთაშორისო ასპარეზზე? ჩვენი კაკი ასათიანი იყო შეერთებულ შტატებში, თუ არ ვცდები, თედოპა ადაშვილთან ერთად. საფრანგეთში გარბატონ მედეა თუშმალიშვილი. ანუ რა თურქეთთან ურთიერთობებს ასე ვთქვათ. ჯერ ოფიციალურად ჩვენ ხო არ შეგვეძლო ასე ვთქვათ, ვერც საერთო გვეყოლებოდა და ვერც, მაგრამ რაღაც აი ასეთ კონტაქტებს ვამყაროდით. 99 წელს თუ არ ვცდები, მოკლედ ისე მოხდა, რომ ჩემი შვილები დაპატიჟეს მაშინ კი გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკაში.
და ვინმე უნდა წაყოლოდა და მე წავყევი. Да их რაღაც შეხვედრები მქონდა. მომიწია ერთ-ერთი შეხვედრა საქართველოსთან მიღაცונה ჩასულიყო და არ ჩავიდა და მთხოვეს რომ შენ გამიმებო თქარი არ ვიცი ეს სიტყვით გამოსვლა და რა არა ანუ რაღაც მოგვიღები საქართველოს. მოუღება მეროვნულ მოძრაობაზე რაღაც შემდეგ ვიყავით რაღაც დიდ ქარხანა გერმანული. აი როდესაც ჩვენ აგვირჩიეს იმ ქარხნიდან მომივიდა წერილი რომ ეკონომიკურ ურთიერთობასთან დაკავშირებით. ანუ მაშინვე კი არა, მაგრამ ნუ რაღაც პერიოდი საგარეო საქმეთა სამინისტროს მივიტარება საკუთარი. რუსეთის როლი როგორია აი ამ პერიოდში საქართველოსში მიმდინარე მოვლენებში? ყველანაირად მიშლიდნენ ხელს. კომიტეტთან გარბეჩოვა მის ემბარგო დააწესა. ბატონი ზვიად შეეცადა რაღაც მოეწესრიგებინა საქმე. ელცინი ჩამოიყვანა ყაზბეგში. მოაწერეს ჩარჩო ხელშეკრულებას ხელი. შემდეგ ჩამოვიდნენ დეპუტატები რუსეთის და საბჭოთა კავშირის. და ჩვენს დეპუტატებთან ერთად შეიქმნა დოკუმენტი, სადაც სამხრეთ ოსეთი აღარ არსებობს ამ დოკუმენტში. ისინი წაწერენ ამას ხელს. სამხრეთ ოსეთი უზენაესმა საბჭომაც მიიღო რაღაცა დოკუმენტი, ხო? სამხრეთ ოსეთის სტატუსის შესახებ. როგორ იყო ეს და როგორ მოხდა? ის იყო ასე, იქ გამოაცხადეს არჩევნები და რეფერენდუმი დამოუკიდებლობისათვის. რაზედაც გენერალურმა პროკურორმა გაუგზავნა ასე ვთქვათ, მიმართვა, რომ ეს არის კანონის დარღვევა და ეს არ იქნება ლეგიტიმური. მათ მაინც ჩაატარეს. ამის შემდეგ ასე ვთქვათ, ჩვენ გავა როგორც ჰქონდა კანონმდებლობით უფლება, გავაუქმეთ მათი დადგენილება, რომელიც იყო უკანონო. ანუ მათ თვითონ გააუქმეს ავტონომია თვითონ და გამოაცხადეს დამოუკიდებელი რესპუბლიკა. ანუ ჩვენ ეს დამოუკიდებელი რესპუბლიკის გამოცხადება გავაუქმეთ და ავტონომია მათ თვითონ გააუქმეს. აფხაზეთის ამბებზე რა გახსოვთ, თუ მონაწილეობდით აი ამ? არა, მონაწილეობდი, მაგრამ მახსოვს კარგად. ეს რაღაც ფორმულა შეიქმნა მაშინ. ფორმულა შეიქმნა და ეს 28-11. ეს არის ის, რომ ვერავინ ვერ მიიღებს დადგენილებას აფხაზეთის დამოუკიდებლობის შესახებ ან ავტონომიის გაუქმების შესახებ. ვერცის ხარ და ვერცის ხარ. ერთგანაკეთებს. იმიტომ რომ კონსტიტუცია 3-4 უნდა იყოს ასეთი იყო ეს კანონში ჩადებული და ეს ერთლიანად იყო რასაკვირველია ლევან ალექსიძის იდეა და რასაკვირველია ბატონ ზვიეთთან შეთანხმებული. ეს სხვა ჩვენს თვითონ ბატონმა ლევანმაც თქვა, როგორც კი დაიწერეს შეტევა ბატონ ზვიეთზე, რომ ეს მე გავაკეთე, მე ჩემი იდეა. ამით დაშოშმინდა აფხაზეთი. ასეთი აირია იმის მერე მაშინ, როდესაც აქ მოხდა ეს გადატრიალება. სწორედ რაღაც ისეთი ინფორმაცია მომივიდა მე, რომ ბატონი ზვიადი სოხუმში და გელოდებათო და წავედი. სოხუმში იყო ყოველ დღე მიდიმი. ყოველ დღე კაცშვილი მათ აღშვიდა ხელს. ზვიადის მომხრეთა მიტინგი იყო. საქართველოს მთლიანობის და ანუ კანონიერი ხელისუფლების. ეს რა პერიოდია? 2 იანვრიდან 2 კი არა, მე ჩავედი სადაც 7-ში თუ 8-ში. 8 იანვრიდან მე кай-кай ხარ. სანამ არ შემოვიდა ყარყარაშვილი ფსოუს ხალის დასაბერად. აი ზრო შემოვიდნენ, მე ჩვენ დაგმალეს. რამდენიმე დეპუტატი ვიყავით. რომელი წელია? 92 იანვარი. შემოვიდა ფსოუს ხალი დალია და წამოვიდა. ეს უკვე იყო ნიშანი მათთვის აფხაზებისთვის და დაიწერა აფხაზებისთვის და რუსებისთვისაც. რუსების როლი რა? რუსებმა გაგვითიშეს კავშირი გამბლობა უზენაეს საბჭოში რომ ვიღავით. კავშირი გაგვიწყვიტეს ყველანაირად. რუსები აძლევდნენ შეიარაღებას. აი 25 დეკემბერს ახლა ეს ცნობი მე ესე ფიქრებელი არა ვარ, მაგრამ 25 ცნობები როგორც 25 დეკემბერს აღარ ქონდათ არანაირი შესაძლებლობა და კასაცევათი მეmzat. ბედერები მიცეს, იარაღი მიცეს, რუსი ჯარისკაცები ჩაერთნენ. არა, მე ეს კითხვა რომ დაგისვით უფრო გულისხმობდი, აი ამ სანამ შიდობა იყო და სანამ უზენაეს საბჭო მუშაობდა აი ამ პერიოდში.
ხო, სანამ მუშაობდა, ახლა ისინიც ასე ვთქვათ, ალბათ მუშაობდნენ, როგორც იციან, ახლაც მუშაობდნენ. ეს სამას ყველა ვგრძნობთ, რომ ახლაც მუშაობდნენ. აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკასთან როგორი ურთიერთობა აქვს უზენაეს საბჭოს? იქოს არაფერი განსაკუთრებული არ მომხდა რა იქ. ერთადერთი ასლანის ხელდასხმა. ხო, აი თქვი ძალიან კიბნეულად მივიღეთ რა საკურველი, იმიტომ რომ იქ არ მომხდა თვალ კანონიერად. მისი დასმა, მაგრამ ნუ ალბათ ასეთი ის კონდათ ვინც ეს გააკეთა, რომ ასლანს დიდი ავტორიტეტი აქვს იქ. და ასე ვთქვათ, დაალაგებს სიტუაციას. ასლანმა ეს ცუდად გამოიყენა. რეგიონების მართვა, არა მხოლოდ ეს ავტონომიების, არამედ დანარჩენი რეგიონების, მაშინ შეიქმნა ეს პრეფექტების ინსტიტუტი. დიახ, პრეფექტების ინსტიტუტი და როგორც მაშინ ჩიოდნენ პრეფექტები, რომ ძალიან ცოტა უფლებები გვაქვს. საკრებულოებს კი არა, რა ერქვა, გამგეობებს უფრო მეტი უფლება აქვს, ვიდრე მე პრეფექტებს. ჩიოდნენ. ანუ არ ყოფილა ისე, რომ აი მათთვის მთლიანად ყველაფრის უფლება ჰქონდათ, არა, არ იყოს. განაწილებული იყო უფლება მოსული. ურთიერთობა ვიცით როგორ იყო, მუდმივად დავდივით. ხან სამეგრელოში წავიდოდით, ხან კახეთში წავიდოდით, დეპუტატები, ესე არ ვიყავით, რომ მარტო კაბინეტებში ვისხებით. რომ გვენახა რა ხდება რა, ხალხთან ურთიერთობა. აი ამ უკიდურესი დაძაბულობის პერიოდიდან რა გახსოვთ? აი დაიძაბა ეს არასაპარლამენტო ოპოზიცია ცალკე, იქიდან რუსეთი როგორც ამბობთ მუშაობს. აი იცით რა, აი მე მახსოვს ძალიან კარგად, როდესაც ამბობენ, რომ აი 21 დეკემბერს ვინ ისროლა პირველმა, ვინ ისროლა. პირველი ისროლა დეკემბერში არ მომხდა. პირველი ისროლა რუსთავის გამზირზე მომხდა ოქტომბერში. დიდი რაღაც რაოდენობა ხალხის წამოვიდა, ეს ედპ, ეროვნული დამოუკიდებლობის პარტია, თუ რა ერქვა რა დამოუკიდებლობა ირაკლი წერეთლის პარტია. ხო, არ მახსოვს მართალი მითხრა, წერეთლის პარტია. მოკლედ ესენი წამოვიდნენ, აქედან ხელისუფლების წარმომადგენლებმა გაუშვეს სახანძრო მანქანა. მაგრამ წყარი არ დაუვიდა. წავიდა ეს სახანძრო მანქანა და ესენი გაიქცნენ. აიქცნენ, მაგრამ სადღაც ნიცით რუსთავის პროსპექტზე, აი პირველ სკოლასა და მას შორის, აი კავშირგაბმულობის სამინისტრო, აი ფურცელაძის ქუჩა, ხომ გქონდათ? არა, რაღაცა სხვა ზემო დაიჭამა. აი იქ რუს იქიდან აი შუაში დატოვეს ავტობუსი რაღაც. მე ვიქტორი და გოგი გულბანი ვიყავით იქ, ასე ვთქვათ, სალა ნაწილზე ვსაუბრობდით ლამპიონის ქვეშ. აი სწორედ პირველ სკოლასთან იქით არ გადავსულა. უცებ ვიღაცები არ შემიჩნევენ, ესე თითოეულა კაცი რაღაც მოვიდა ავტობუსში, შეიძლება ავტობუსზე გამოიტანეს და დაიწყეს სროლა. ლამის თავში დაგვეცა ის შუშები ლამპიონის და ანუ პირველი სროლა მანდ საბედნიეროდ მაშინ არ ამ დაუკულა. ქუჩაში მდგომ ოპოზიციასთან მოლაპარაკების რაიმე მცდელობა. მე როგორც ვიცი ძალიან ბევრი იყო. ერთში მეც კი მონაწილეობდი, რათომ ჩახდეს არ ვიცი, წერილთა კავშირში მოხდა, ჯამა იოსელიანი იყო და კიდე. მოგვიყავით ამ შეხვედრის შესახებ თქვენ? იქ დიდად მე არც მახსოვს რაზე იყო ეს ლაპარაკი. მაგრამ მე მახსოვს აი დიდი ასე ვთქვათ რაოდენობის ხალხი წავიდა ჩვენი უნივერსიტეტისკენ და მე უნივერსიტეტიდან ჩავედით ტელევიზიასთან, სადაც ესენი გამა. აი ქრომ მივდივით. მაგინა შემოთვალეს, რომ არ მოხვიდეთ, თორე გესურით. მე ამოვირჩიეს რამდენიმე კაცი და წავედით სამაპარაკოდ, მათ შორის მეც. მე ვიყავი სოციო ვალტერ შურვაია და ზია ძიგური. Ну, მივედით იქ რა საკურველია. წინ გამოელა თქვა ცნობილი პიროვნება. მათ უკან ეს ავტომატებიანები შეგვიყვეს კიტოვანთან სალაპარაკოდ. ვესაუბრები. მე ერთი კარგად მახსოვს ის, რასაც მე ვეუბნებოდი. პარლამენტმა გაუშვა მიიღო დადგენილება, რომ თქვენ დადოთ იარაღი და წახვიდეთ სახლში. პროფესორი დიდი ხნის საუბრის შემდეგ ჯერ რომ დაიწყო გინება რაღაც, მაგრამ არავყოლი მართლაც შვიდათ ასე ვთქვათ და აი წახვალ დადებთ იარაღს, წახვალ
უკვე ამ დონემდე რო ვიყავით მისული, რომ უკვე თანხდებოდა პრაქტიკულად. ანუ რომ შემოვიდა ორი ოპოზიციონერი დეპუტატი. Და კიტოვანი აღარ იყო იქ უკვე. უკვე ესენი ჩაერთნენ. ოპოზიციონერი არ გვეტყვით ვინ არიან? ოპოზიციონერი ის იყო ცეგო ბატაშვილი და ჩორბოლიაშვილი. მე ჩორბოლიაშვილი სინანული გამოთქვა მას თავის მოქმედებას. მაგრამ ეს ფაქტი იყო. კიტოვანი აღარ გველაპარაკებოდა, ესენი ვეჩხუბებოდა მას. ეს რასაც თქვენ შეესწარით და რაშიც მონაწილეობდით? სხვა მცდელობები გახსოვთ რამე? კი, როგორ არა, ერთი მცდელობა იყო, იქვე რუსთავაზე ჩავიდნენ სიგუასთან სალაპარაკოდ. გამოუშვა. არფერზე არ მოდიოდნენ ის. შიგნით რა ხდება ამ დროს? შიგნით, როდესაც დაიწყო უკვე? ხო, აი ამ ეგრეთ წოდებული ბუნკერში, როგორც ამბობა თურმე, არ იყო ბუნკერი. არა, მოსასადილო. წინა დღეებში ჩვენ 3-4 დღე სულ იქ ვიყავით. დღე და ღამე. და აი მაინდამაინც იმ საღამოს უკვე შეუძლებელი იყო ასე. წავედი სახლში. ყავლაბის მეტროს დამცხობდი. და ნუ დავიბანე, ხა გამოდი და ტაპიკი დავიძინე. 8 საათზე მეუღლე მოგვიძებს, რომ რადიო აცხადებს, რომ დაიცხნე თავსო და ვიქტორი დაიჭირეს. მაშინ მე წამოვხდი ჩავიცვი და წავედი. თანაც დაიჭირეს, რომ ანუ თავისუფლების მეტროს. მანდუნდა ამოსულიყავი მეც. ხო, წამოვა ჩემი მეუღლე, ორი მივედი და იგი დარჩინერე. პირველი ერთი რაღაც 20 წუთი, 15-20 წუთი რაღაცა ძალიან დიდი შიში ჯა. ეს უმარები რომ ეცემოდა. მაგრამ მე რა მშვიდი მე 26-ში გამთენდიას ვალე იყო, მაგრამ ცუდად გავხდი მომით. ამიტომ მე რაღაც ესე ფეხზე დგომელა და ისე ვერ ვიძინე და უძილობა ჩემთვის არის საშენები ნაი ფაქტორი თანაც. აი სასრაფო გამოვიზახოთ, არ მინდა მე ოთხი წამი გამაძინე და აღარაფერი. არა, შენ ნაი ფაქტორი ხარო და სასრაფო გამოიზახეს. მოვიდა სასრაფო, აა ძღოლს კონდა ეს კია გავიგე.